მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პრედატორი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ულტრა კიტ PvP-ს ჩემ მეგობარ საბასთან ერთად, სადაც ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, იარაღები, ანუ კლასი, რომელიც გვინდა და შემდეგ მაგენით ვიბრძოლოთ და ვინც უფრო მეტჯერ მოიგებს, ის საბოლოო გამარჯვებული იქნება. და ახლა კი ნახოთ რა ვირჩიოთ და ხო გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო გთხოვთ და ავირჩიოთ სნაიპერი. ხელში რასაც უნდა ყველაფერი ჯადუდება, ოკეი. Instant damage-ის ის გვაქვს, რა ქვია, ისრები გვაქვს და სად იმანაც სნაიპერი აირჩია მგონი, ხო? კი, იმანაც სნაიპერი აირჩია. დავაი, დავიმალოთ, წავაყაროთ. თუ გავარტყი. გავარტყა? გავარტყა. აბა რა გავარტყი. წავიდა. აქ ფულის მოდროვებაც შეგიძლია მეგობრებო და მე ფულით სპეციალურ რაღაცების კიდე შეგიძლია. მაგრამ მე ფულს ვაგროვებ 200, არ მახსოვს რამდენი ღირს, მაგრამ ფულის გენერატორისთვის ვაგროვებ რა, რომ ფული თავისთვის მომიგროვდეს და მერე უფრო კარგი რაღაცები მიგროვოს საბრძოლველად. მაგრამ რა თქმა უნდა რა, უდიდეს ალბათობით ამ რუკაზე ვიდეოს მეტჯერ აღარ გადავიღებ და ყველა ვშვები. ამიტომ ხო. და დავაი ჩავსნაიპოთ, ჩამოხდა მეთქი ჩავსნაიპეთ. აქ გამოვათქვა რა გავარტყა მეგრევე. ფუშენი სად გავმართლა? ორი გული დამაკრო ჩემ. დავაი მუჭით წავიდა. კომბო კომბო კომბო. კომბო რამდენი ბუჩქია ბიჭო წავიდა. ისრებით და ეგა 1 2 3 წავიდა. ხო დავაცილე. აგერ ჩავიმალოთ დავკემბერთით, დავკემბერთით. დავაი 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 დავაი. ესრული. დღლიზი. აბა რა გავარტყი. ეგრე. კიდე. არა, სად გამოძრავდა? აგერა. სოლელია ვერ დამინახა რა ბოტია პროსტა. რა ბოტია ვერ დამინახა. სად მიდის? მიდო, ჩავსნაიპო. კი 1 2 კი ბატონო. სადა გამოდი აქეთ მივეფარები კედელს. მე თვითონ ვერ ხედავ კარგად ამ ბუჩქებში ის კი არ. დავაი. გარტყი. გარტყი. გავაცილე ყველა. მალე. აბა რა გავარტყი, მე დავინახა. დავაცილე კიდე? აძვერი, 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 მალე, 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 მალე. სად წავიდე? აი აქ ჩავა. არა, იქით გადავა. და არა, შევკემერდები აქ. და დღლიზა პირდაპირ როგორც კი ამოვა. არა, მოდის დაბა. რა შვება? აუ, არ იცი ეს გონი ზევით რო ვარ. თუ რა შვება? ვერ ამოდის? ჩვენ ავიდეთ მანამდე. ოპა. დავაი ვესრულოთ. შენ დამავე მოვასწარი. სადაც ზევით ადის. დავაი გამოყავი თავი და ჩავ. ფუშენი მას მოხდა. თუ დავაცილე. კიდე დავაცილე. აჰა, ფსო გავარტყა, ლილუია. ო, რომ ხლაზე გადავაგდე უკან. დავაი. დავაი. ოპა, უჭით ჩავაგდოთ. კიდევ გათორე მან რომ მომარტყან და ის გამაფრინდა და ჩამაგდე და და დავაი. წავაყაროთ, წავაყაროთ. აბა რა, კომბო, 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 შანსი არ მივეცით იმენა. არაფრის შანსი არ მივეცით, რასაც ქვია იმენა. დავაი, ახლა სხვა რაღაცა ავირჩიოთ, აბა. რა ავირჩიოთ ნეტა? ხო, აგერა ყიდვა შეგიძლია აგერ, მაგრამ არ მინდა ჯერ. მოდი ავირჩიოთ. რა ავირჩიოთ? ტანკი? ოპა, ამას და ხენეზე რა დის ისა. გონი მაგას აირჩევს საბაც. სამურაი, წყლის ისა, უჩინარი, ჯადოქარი და ისა მოჩვენება. არაფერს არ მაძლევს უჩინარი ჯადოქარი? არა. მოჩვენება მოცემს რამე ეს? ოპა, მოჩვენება არ გავუჩინარდი მენა. გავჭედე, გავჩინარება სამუდამოდ მექნება. ახლა რომ სხვა რამე ავიღო, უჩინარი ხო იქნები მაინც. იმენა გაასწორებს მათ, ძალიან მაგარი იქნება. აგერა, ძიმე სნაიპერი ავიღოთ. წავიდა. ძმას ჩვენს წინააღმდეგ შანსი არ გვაქვს. თან კროსბოუ. მოჯადოებული კროსბოუ თან instant damage 2-ის ისინი. ისრები. ძმას ერთ დარტყმაში დავანგრევთ იმენა, რასაც ქვია. ნუ ერთში ვერა, მომო ორში. ძმას არც ფარი და არც ბრონი უშველის. ნეზერაიტის ბრონი და ხვალე აქვს მას არა. დავაი. დავაი გავარტყეთი. გავარტყე და მოვიგე. ხო თქვი ძმა იმენა. ერთ დარტყმაში ხუთ გულს იკლებინება, ჩემი საღლ ძალიან მაგარია. აუ, პროსტა ფარით არ მოვიდეს, ახლა ფარიანი რამე არ აიღოს, რე? ვერაფრის გაკეთებას ვერ შევძლებ. ნუ თუ ფარი, ნუ ფარს როგორ გავუტეხავ? ეს სანამ გადაიტენება ყველაფერი კაი. არ შვება, გამოჩნდეს, აბა სად არის? ეგ რა ქოიდა? წამა ჩავძრეთ. დავაი. კიდე ნეზრაიტის რას დავარ? ბუმ, ერთი. გავეღადაო ცოტა. დავაი, ჩავკეტოთ. მოდი, შემოდი, მოდი. დავაი. ბროლი გავიხადოთ, ვაფშე ვერ დამინახავს, იმენა კაიფი იქნება. ვერ დამინახა, დავაი, ვურტა. ვეღადაოთ. წავიდა, ერთი ვღიზოთ. აბა რა. მინუს 5 გული ძმა. ამას მარტო მუჭი და მოვგედი. მაგრამ მოჩვენება ვარ, ბიჭო. ძმა ვერ მხედავს, ქუდი გავიკეთე და მაინც. დავაი, კომბო. ო, დამინახა? ჩამოვხდით რა თქმა უნდა. რომ შევიცვე ერთ დარტყმაში არ დამაგდოს, სწორე. მაგ ჩოლები ხელი კი არ აქვს მაგას. ფუ, გადატენილი არ მქონია. ჯანდაბა, მე მეგონა გადატენილი მქონდა და თურმე არ მქონია. ჯანდაბა. ტოტემი ვიყიდო? ოპა, ეგ შურიკენები, კუნაი. აი ეგ რა, მანი გენერატორი. მაგ ვაფშე მოჯადოებული ოქროს ვაშლები ყოფილა არ შევიჩნევია. წავიდა. რა ვერჩიოთ? მოდი ისოლე სნაიპერი ავერჩიოთ? თუ არა, ტანკს ავერჩიოთ. დავაი, ნეზერაიტი დაიმონდის წინააღმდეგ. რა ვიცი, ძმა, წესით უნდა მომიგოს მას ნეზერაიტის ბონი აქვს და მე დაიმონდის და უი, აგერ ყოფილა. დავაი, აუ, დავაი, მოკვლა, მოუგებ, ვეჭველ მოუგებ. მოკვდი. დამაგრია. არა ძმა, შანსი არ მქონდა, მე ნეზერაიტისა, მე დაიმონდით ვიყავი და ის ნეზერაიტით იყო. ნუ შანსი როგორ არ მქონდა, მაგრამ მოდი ბეზერკერი ავირჩიოთ. ოპა, პროსტა ქვის ნაჯახი სუსტი არ იქნება? ნახე სიძლიერის ეფექტი მოგვცა. დავა, მოდი აქ დავანაჯახოთ. ნეზერაიტის ბრუნი არ გიშველის. ბუმ, ბუმ და ბუმ და ბუმ. 4 დარტყმაში დავანგრიეთ, პირდაპირ გააზრება ვერც მოასწრო ისე მეგობრებო, იმენა დავანგრიეთ, რაც რაც ქვია. ძმამ რაო, უკან შემოიხედე და ბაი-ბაი, სიცოცხლე ბაი-ბაი. დავაი. რითი წამოვა ნეტა ახლა ისევ იმით თუ სხვა რამით. ეს რა? ამაში რო ჩავხტები ვეღარ წამოვალ მგონი. ყოველი სუს. იმე ჯერ კიდევ რა ირჩია? ვა, ეს რა? დავაი, შეწყვეტე თუ ორი გულზე გადავრჩი, რა ძმა ეს? გარეთ ვერ გავალ ახლა. გარეთ როგორ გავიდე? აუ, ვაფშე ძმას შემოვიტყუებ შიგნით. და მოკვდეს. მოკვდეს რა მოკვდება, თუ ძალიან ძლიერი ბრონი არ ეცვა, წესით უნდა მოუღოს ბოლო იმად. კაი, სიცოცხლე მომიმატოს და გავიდე, რა ვიცი, ნახოთ. წავიდა, აბა რა. მარტო ერთი სპაუნის, აბა შესვლამ ასეთი ძნელი რატო იყო? წავიდა. სადა, ოპა, ოქროს ბრონით ძმა მის აირჩია ოქროს რაინდი. Golden Knight. Clash Royale ნახვა იცით ყალო Golden Knight. მას ტოტემი აქვს, დაჟე ტოტემი გაუტეხე? ორი ტოტემი აქვს დაჟე? Golden Knight იმენა საღოლზარ მაგარ რაღაცაა. წავიდა. მუჭი, დავაი, ვეღადაოთ. აუ. გადავიმორჩე, ნახევარზე მეტ 1 2 3 4 5. ო, მოკვდები. გავიკეცი! გაიკეცი ტატო! მომზდეს? კი, მომზდეს. დავიმალავ და სადაც სიასხლე უნდა მოვიმატოს. მოსასალ, აი აგერ, ფუტკრის სახლი. შემიშვი ფუტკრის სახლს უნდა დავიმალო. ძმა ვერც მიხვდება აქ რო შესვლა შეიძლება. დავა. მოვიდა? იცის აქ რო ვარ? არა. ობა დამინახა გონი. გონი დამინახა. დამინახა დავა. დავა. კაი, დავა. ეს რო დარტყ. დედო, სად გადავრჩი ბიჭო? გულ ნახევარზე გადავრჩი, ერთი რომ მოეხვედრებინა არა და მოვკვდებოდი. სად გადავრჩი პროსტა გულ ნახევარზე? ბოტ, ჰაჰაჰა, აუ მოშიდა, არა, უსა. ობა, ბეთელგრაუნდი, გამოვიდეთ აქედან რა მინდა. აქ ვერ ჩემ ვერ მიპოვის აქ რო არ გავედით გარეთ. არენა. სადაა აბა? სადაა ხარ? გიპოვე. რა აქვს? დასაცმელია რაც მარტო რკინის ხელო გავიგე. ამსო. კაი, დავალოდოთ რომ ჩაიცვალოს ცოდვა. მალე იზავს. ძმა მოაჯადოვა თუ გაქნა? What the hell, ძმა მოაჯადოვა. აი, არა, 1, 2. ორ დარტყმაში გავააქინეთ. იმენა ნადირი რაღაცებია. დავაი შევიცვალოთ. სნაიპერი აღარ მინდა. ასასინი წავიდა. იმენა ასასინები ვართ, ბიჭო, ნეზერაიტის ფეხსაცმელი და ისინი. პროსტა შავიტყავის ის რო ყოფილიყო ტანსაცმელი, ვაფშე გაასწორებდა. ანუ უფრო ასასინური იქნებოდა რა, პანჩი იქნებოდა ასასინურის. ძმა, ესეც აქ რატო გაჩნდა? ესეც აქ რატო გაჩნდა? ამანაც ასასინი აირჩია? გონი ამანაც ასასინი აირჩია, ძმა. აი, ზული ხალხო ხმებისთვის სრული არ გეგონოთ. ძმა, ეგრევე ემილა არ საიდენ პროსტა ვიყურებოდი და დამღლიზა ეგრევე. მე რომ შენ დაგელოდე, კაი იყოს სიმონ. დავაი, სადღარ ასასინურად ჩუმად უნდა მიმეპაროთ და უკნიდან უნდა გამოვიჭრათ ყელი. დავაი. მე დევერ და მინახავს. აუ, აქ ვერ ახვდები. დაკუცხო უნდა მოვიშორო ობავს. აუ, ძმას მივეპარე იმერთი და ჩახტე, დავაი, დავაი. დავაცილი. დაარტყი, დაარტყი. ორჯერ დავარტყი და ჩავარდი. მოდი, მოდი, ჩემოხტი. ჩემოხტი, მოდი. აგირა. დავაი, სადაა? სად წავიდეთ, ძმა? აუ, მიჭედავს, მიჭედავს. აუ, სამი გული ვარ. მოტყდი. ხვალ, გული შესული მაქვს თუ მარტო მე მეჩვენება. დავაი, ასასინურად, ასასინურად. წავიდა და მოვკალით, აბა რა ბიჭო, აბა სხვა რა უნდა გვექნა, ჩვენ ისეთი მაგრები ვართ, სხვას რას უზამდით, აბა დავანგრიეთ. დავაი, რა დავიყენოთ? ვარიორი, ბეზერკერი, სელექტ ტანკი, ჰევი ტანკი, რემი აქ, ჰანტერი, მოჩვენება, ჰილერი, ნინძა. ჩვენ ვიყოთ. იქ ლიდერი იყო? ვარიორი, დავაი, ამას ვარიორი დავყენოთ და ჩვენ ავირჩიოთ ჰევი სნაიპერი, დავაი. დავაი, ახლა ფარი აქვს და მაინც თუ წააგო, იმენა უნდა ვიკაიფო. მაინც თუ წააგო, ძმა, მიხედავეთ. ფარი აქვს და მე კროსბოუ მაქვს. ძმა, არ შემომივარდეს უზვად, თორე ბუმ უნდა გავქრები. სადაა? იქითაა შესული? იქითაა ვაჭრო შესული. არ შვება ძმა დეხას. გავარტყა? გავარტყი? არა. ობა ხოლე მოიყო. შედარებით ცუდი ბრონი აქვს, ახე ქუდი და ფასაცმელი, მაგრამ სამაგრად ისა აქვს. ფარი აქვს. ფარი ვერ გიშველის პატ. რა ბიჭო? რა ბიჭო, დაინახეთ? მოჯადოებული ფარი ერთ დარტყმაში გაუტეხეთ. ჭდება, ჭდება. გაიკეცი. დავაცილი. ჩემი რა ხმები აქვს? ძმა, ფარი ერთ დარტყმაში გავტეხეთ. საღო, ძმა, საღო, მაგას დაღდად არ მოველოთ. დავაი, წავღაროთ. ფუში დავაცილი ისიც. გადატე, გადატე. ჩამ როგორც კიდე დავაცილი. აბა გავარტყი ერთიც. დავაი, ჩაარტყი. აბა რა, დაგანგრი, ბიჭო. დავაი. ახლა რა ვირჩიოთ? აქეთ უფრო სხვა სექციებში გადავიდეთ, აბა რეიბია. ნინძა, ატაკერი, თაგი, ქურდი. ნუ, თუ კი რა, ქურდი რა ყაჩაღი, რობერი, კილერი და ფანიშერი. მსჯელი თუ დამსჯელი. მე ვიქნები ნინძა! თუ რა ვიყო, ხო, ნინძა ვიქნები. Maybe I could to be ninja. I wanna be ninja. I chop ჩო, ხო იცით ხალხო, მაგ სიმღერა ცოტა იმედი არ დაიქრინჯეთ და მაპატიეთ. და შურიკენები და კუნაები გვაქვს. დავაი, ვესულოთ. აპროსა ცოტა დრილი გასარყელია. მომშორდი. მოკლა. ძმა. აუ, ის გავიჩითეთ, რა ქვია, ნარუტოს მამა რომ ან დავიწყე რა მიკაძე ქვია, გვარი სახელი არ ვიცი. და მინატო გავიჩინეთ იმენა, კუნაის რო ისთვის არ ტელეპორტირდება. აუ, დაგვანგრია. არა ძმა, არა. შორში თუ ებრძოლები, აქ კიდე რამე პატარა ხმალი მაინც უნდა მქონოდა. თორე, ოპა, მეფე? დავაი ძმა, მეფე ვიყოთ. წავიდა, მეფე ვარტო. ტრიდენტი აქვს მეფეს. წავიდა. სადა მოდი აქ. ბუმ. დაჟე უკანაც მიბრუნდება. კაია. ფუთო ოცილი. მალე. დავაი დღლიზე. ბუმ. ო, ახლა რო წვიმდეს, თუმცა ელიმე მაგ მოჯადებული არ ამაწერია, გავიქცეთ. დავაი დღლიზე. დავაცლი. დავაი. დავარ ერთი. არა, უნდა გავიქცე. ადრე ავწეთ დღეზე და როგორც კი თავს ამაყობს, ეგრევე ვესრულოთ. და ასე ვესრულოთ. კიდე ვესრულოთ. დავაცლი კიდე რა, სადაა ძმა ჩემი მიზანი კიბეებზე? კიდე დავაცლი. მალე. დამერხა ძმა, მიზანი არ მაქვს ვაფშე იმენა. დავაი. რა შვება? ობა, გავარტყი ერთი. ჩავხდეთ. წავიდა. გამოვა თუ არა, ეგრევე წავაღაროთ. დავაი. სადაა ძმა, რა შვებ? ჩავასნაიროთ. დავაი, გამოყავი. და გავრაშოთ. წავიდა. დავაი, შევუტიოთ და მოვუგოთ. დავაი. აბა რა. მეგობრებო, ეს ვიდეო ასე დასრულდა. დალაიქეთ და გამოიწერეთ. ნახვამდის.